მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და ახალგაზრდული გადაცემა სამხრეთის კარიბჭის ეთერში კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღესდღეობით მკერავის ხელობა არც თუ ისე პოპულარული არის, მათ შორის ჩვენ ახალციხის სამკერვალოებშიც კი შევხვდებით, იშვიათად შევხვდებით ახალგაზრდებს, რომელიც ამ საქმით არიან დაკავებული. ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს ჩვენს გადაცემაში მოგვეძიებინა ახალციხეში და მოგვეყვანა სტუმრად ახალგაზრდა მკერავი, რომელიც ამ საქმით არის დაკავებული. ეს არის სირენუში ნიკო ხოსიანი, რომელიც თავის საყვარელ საქმიანობაზე მომავლო გეგმებზე უკვე თავად გვესაუბრება ჩვენს გადაცემაში. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის, სირანუშ. მოგესალმებით. და მოგესალმები, რა თქმა უნდა. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ შენ საქმიანობაზე, შენს ხელობაზე, ასე ვთქვათ, საუბარი. ძალიან საინტერესოა, საიდან გაგიჩნდა სურვილი, იდეა, ვინ დაგაინტერესა, რომ ამ ხელობით დაინტერესებულიყავი, დაკავებულიყავი და დღეობით უკვე შენი საქმე, ასე ვთქვათ, სამკერვალოში გაგეგრძელებინა. ახლა როგორც ყველა გოგო უყვარს ოცნებობს, რომ რაღაცა შეკეროს თავისთვის, პატარობიდან ეგრევე ვკერავდი რაღაცას, ოჯახშიც ბიბიაც, დედაც ქსოვდა, კერავდა. მეც სულ ნაჭრები რაღაცები ჰქონდათ სახლში, მაინც თოჯინებისთვის კერავდი, მერე ცოტა გავიზარდე ჩემთვის ქვედა ბოლო 1000 რაღაცას, ქსოვაც ვიცი რამე, მერე ეგრე ნელა-ნელა შეგლებმა შეგაყარეს ეს. ხო, ნუ მაინც ახლა ოჯახში თუ ქალები კერავენ და რაღაცა, შენც რა თქმა უნდა რაც ნახავ იმასაც ისწავლი. მერე ეგრეც შევკერე რამდენიმე რაღაცა ჩემთვის, ქვედა ბოლოები, გრძელი, მოკლე, რა თქმა უნდა ნაჭრები გავაფუჭე, ზოგი გამოვიდა რამე. პირველი აი რა იყო რაც შეკერე, რა გახსენდება პირველი შენ ნამუშევარი? რაღაც ზედა მქონდა კაი ლამაზი მაიკა, დავდე ასე როგორც სეროქსი, ეგრე გადავიღე მისულ დავხაზე და შევკერე ეგრე. ძალიან ბევრი ამ საქმიანობას და ამ ხელობის სიყვარულს იწყებს თოჯინები და თოჯინებს უკერავს ხოლმე სამოს. თქვენ შემთხვევაში თუ იყო ეს, თოჯინებსაც თუ უკერავდით სამოს? კი, თოჯინებსაც. უბანში ყველაც კერავდა რამე, გოგოებმა ვკერავდით ეგრე. და ეგრე სურვილი მქონდა, რომ მაინც დღე მოსულიყო, რომ რაღაცა შემეკერა ან გადაკეთება ახლა სახლში, ყველაფერს ვაკეთებდი მაინც. არც კი ვიფიქრებდი, რომ ამ დღეზე უკვე მუშაობის რაღაცაზე ფიქრებში რომ ყოფილი ვიყავი. თუმცა შენი დაინტერესებით და შენი ამ ხელობით შენი ოჯახის წევრები უკვე შეგუებულები იყვნენ. თუ გაქვს სხვა პროფესია გარდა ამ ხელობის, რითიც ხარ დაკავებული და გატაცებული, ან თუ არ გაქვს და შენ მშობლებს სურდათ, რომ უფრო სხვა პროფესიით, სხვა ხელობით დაინტერესებული იყავ? Ну, ეხლა სამკერვალოს ჩემი მკერავის ისა ხელობა გაუკვირდათ, რომ დავიწყე სწავლება, იმიტომ რომ უკვე ოჯახი შემფინე, ბავშვები მყავდა პატარა, თან ოჯახი, თან სწავლება, ძნელი იყო ცოტა. ყველაფერი რომ უნდა მოასწრო, ძნელი იყო, წავედი ვისწავლე. თორე მანამდე მე სამედიცინო მაქვს დამთავრებული, მუშაობდი. მაინც ეგეც რამდენი წელი ვიმუშავე, ბავშვების რო არ მყავდა, რო ვისთან უნდა დარჩენილიყვნენ, ეგრე დავრჩე სახლში, გამოვიდი სამსახურიდან. მე ეს დავიწყე სწავლა. აჰა, უკვე ერთი წელიწადია მუშაობ. და მაყოფილი ვარ ჯერჯერობით. გარდა იმისა, რომ შენი ასე ვთქვათ ბავშვობის საქმიანობა, ხო, ესეც ძალიან ვოცნებობდი, რომ ალბათ ეს შეგვიძლია. ძალიან კარგი. სალონში როგორ მოხვდი? ესეც უცებ, როგორც დავამთავრეთ სექტემბერში სწავლობის ისა პერიოდი, რომ დავამთავრეთ, რაღაც ერთი 2-3 თვე ვიყავი სახლში. ნუ უკვე ფიქრობდი, რომ რაღაცა შეიძლება, რომ ვიმუშაო სადმე. მე ასე შემთხვევით იქ კოლეჯში უთქვია ჩემი სახელი, გვარი, რომ აჰა, ასეთი გოგო არის და თუ სამსახურში მიიღებთ, მიიღეთ. და ასე შემთხვევით დამირეკეს, რომ ხვალმოდი ამ დროს ნახოთო. წავედი ასე, გადავწყვიტეთ ვიმუშავეთ ნულიდან, ყველაფერი დავიწყეთ, რომ არც ძაფი გაქვს, არც არაფერი. ეხლა წელიწადი გამოვა, აჰა, გავიდა.
თუ ასე ვთქვათ, მომხმარებლები რამდენად ბევრი გყავთ ბოლო პერიოდში, მით უმეტეს განსაკუთრებით ძალიან ხშირ შემთხვევაში ამჯობინებენ მაღაზიაში წასვლას და ტანის ამოსიის შეძენას მივიდნენ და შეიკერონ. თქვენთან როგორ არის ამ კუთხით, რამდენად ბევრი ასე ვთქვათ მომხმარებელი გყავთ ყოველდღიურად? საკმარისი ყავს, რადგან რო ჩვენი ახლა დიდი ხნის სალონი არ არის, რა თქმა უნდა, რომ ზოგი არის, რომ ის არც კი იციან ადგილი ჩვენი, რომ მოდიან უკვირს, რომ მან სამკერვალოა, ან ვინ მუშაობს და რას ვაკეთებთ, რომ ვკერავთ კაბებს და რამეს. ხალხიც ახლა ისე არის, ზოგი არის ზომებში, არ აქვს ისეთი ტანის ტანი აქვს, რომ ვერ ყიდულობს, ან არ მოსწონს ტანის ამოსის გადაკეთების. ხო, ნუ რაღაცა, ახლა გადაკეთება სულ გვაქვს. მაგაზე ლაპარაკიც არ უნდა, ეხლა გადაკეთებაზე, შეკერვაც კაბაზეც, ქვედაბოლოზეც, ყველაფერზეც ხალხი მოდის უკვე. ძირითადად კაბების და ქვედაბოლოების შეკვეთები გაქვთ თუ რამე? კი, ეხლა ცეკვის ანსამბლის ისინიც გვაქვს კაბები, რო შესაკვერი. ანუ ეროვნულ ტანის ბაღიც კი, მაგასაც კერავთ. ბაღებში, სკოლებში ამბანის გაცელება, ყველაფერი, რასაც ვეხერხება, რასაც შეიძლება. კლიენტი არის დამოკიდებული ყველაფერი. რამე ისეთი განსაკუთრებული ნამუშევარიც ყველაზე მეტად მოგწონს, რა შეგიკერავთ? ან თუნდაც თქვენთვის, ან თუნდაც თქვენი მომხმარებლისთვის, ან იცით რა არის? აი რაღაცა რო გაქვს ის, ხო, ყველაფერი მოგწონს. ყველა საქმიანობაში ეგრეა, რომ ყველაფერი მოგწონს. იძულებით მაინც უნდა გააკეთო, რომ კლიენტი კმაყოფილი წავიდეს. გინდა არ გინდა, ან მოგწონს არ მოგწონს, მაინც უნდა გააკეთო ისე, რომ კლიენტი მეორედ კიდე მოვიდეს, რომ კმაყოფილი წავიდეს. ვეცდებით ეგრე, ეგრეც ვმუშაობთ. ასაკი თუ არის განსაზღვრული, ძირითადად რა ასაკის ადამიანები გაკითხავენ? უფრო სტუდენტიდან, ხო, არა, საბავშვო ბაღიდან ეგ უკვე მოდიან, რა თქმა უნდა, მაგრამ სტუდენტები მუშაობენ ხალხი, ეგენი რა ვიცი, ყველა ასაკისა, ყველა ასაკისა. ზოგადად ეს მოდის სტილზე, ტენდენციებზე, რას გვეტყვით თქვენ თქვენი გადასახედიდან, რასაც ხედავთ, რაც მართალია ერთი წელია მუშაობთ, რაც როგორც უკვე აღნიშნეთ, რამდენად იცვლება მალმალე სტილი და უშუალოდ თუ ყავთ ისეთი მომხმარებლები, ვისაც თუნდაც შარშანაყიდი ტანის ამოსი მოაქვს თქვენთან და გადაკეთება უნდა, იმიტომ რომ წელს უკვე სხვა არის მოდაში და სხვა რამ სურთ. კი, რა თქმა უნდა, ზოგი აქვთ, მოაქვთ ისეთი რაღაც, ან პიჯაკი, ან ქვედაბოლო, ან კაბა, რაც არის გადაკეთებაზე, რომ ეხლა თქვა საყელო სხვანაირი მოდით არის, ან იქ მანჟეტები, ათასი რაღაცა გემოვნებაზე უკვე ერთი წელი აცვია, ხოლმე უკვე აღარ უნდა იმის ჩაცმა და რაღაცას მიუმატებთ, ან ღილს, ან რაღაცას, ან სტილს ახალს რაღაცას შევთავაზებთ ჩვენ, ან თვითონ. ეხლა უკვე ინტერნეტით არის ყველაფერი, ტელეფონებით მოაქვთ სურათები, აჩვენებენ, ეგრევ კერავთ. ძალიან კარგი, თქვენ ყველანაირად ცდილობთ, რომ დააკმაყოფილოთ თქვენი მოთხოვნები. ძალიან საინტერესოა, თუნდაც ერთი წლის განმავლობაში თუ გქონიათ რაიმე ისეთი უცნაური შეკვეთა ვინმე. უფრო ბაღის ბავშვებისა, რომ თქვათ, რაღაც როლი აქვს ბავშვს? აი რა მოთხოვიათ მაგალითად, რა შეკვეთა, შეკერვა სდომებიათ? ხო, იყო, აი ხლა ახალ წელს იყო ძალიან უცნაური, პინგვინები იყვნენ ბავშვები, რაღაც რო შეგვეკერა, რაღაც პურის ის იყო, რაღაც ბატონჩიკი თუ რაღაც ეგეთი კაბით შევკერეთ, ნაჭირი ყითელი მოიტანეს. უცნაური რაღაცები, რომ არც კი ფიქრობ, რომ შეგიძლია ეგ შეკერო, მაგრამ სურათი რო არის ნელ-ნელა შეგიძლია. რთული არ არის ესე უცებ, რომელიც არ გაქვს შეკერილი? აი თან რო კერავ, თან ფანტაზიაც მოდის. შეიძლება რომ პირველად ხედავ ეგ, არც შეგიკერი, არც არაფერი, ხო? კლიენტი რომ მოდის, აჰა, ასეთი რაღაცაა და უნდა შეკეროთ. მაგრამ სურათით რო არის, ნელ-ნელა თან მუშაობა აჩვენებს, რომელია სწორი, რომელია სუფთა შეკერვა და როგორ უნდა გახვიდე ბოლომდე. გარდა იმისა, რომ ეს ამ სამკერვალოში მუშაობა თქვენთვის ერთ-ერთი შემოსავლის წყაროა, რა არის თქვენთვის კიდე ეს საქმიანობა, ეს ხელობა, რით არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, რაც უფრო ასე ვთქვათ გაჯაჭვებთ თქვენ საქმესთან, აი რით გამოირჩევა კიდე, რას გვეტყვით? რა ვიცი, ვინც რაზეც ალბათ ოცნებობს, რომ რაღაცაზე მიაღწიოს და იქნება მაგისი შემოსავალიც და ინტერესი თუ გაქვს ყველა სამსახურზე, ყველა
ხელობაზე. თორე ხელობა ცუდი არ არის. კიდა გოგოც იყოს, კიდა ბიჭიც, ხელობა კაია. თუ სურვილი გაქვთა მონდომება სამსახურზე, ალბათ იქნება. ანუ თქვენ ასე ვთქვათ, თქვენი ბავშვობის ოცნება აისრულეთ. ხო, ჩემი კი, რა თქმა უნდა. ეს იამუნებაც იქნება. როგორც ეკნობაზე თეთრ ხალათზე ვოცნებობდი პატარაობიდან, ექიმობას რამეს რო თამაშობ, მაინც ბავშვი ხარ. რომ იგივე ესეც სამკერვალო. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო გვესაუბრე, სირანუშ, და ასევე საინტერესო იქნება სამომავლო გეგმები. თუ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, შენი ეს ხელობა საქმიანობა ძალიან სერიოზულია და სერიოზულადაც უდგები, თუმცა უფრო სხვა კუთხით მიდგომას თუ აპირებს სამომავლო გეგმები, როგორი ან უფრო ასე ვთქვათ, საკუთარი ტანისამოსის შექმნა, ან თუნდაც სხვა კუთხით მუშაობა, სხვა საოჯახო აქსესუარების შექმნა, ან თუნდაც ხომ არ გაქვს სურვილი, რომ საკუთარი სამკერვალო გახსნა და ასე ვთქვათ, საკუთარი ბიზნესიც გქონდეს, ანუ შენი სურვილი, შენი ოცნება და ეს შენი ხელობა უკვე ბიზნესად რო აქციო. აი ამ კუთხით თუ გაქვს გეგმები და სურვილი, რას გეტყვით? სურვილი რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეხლა რადგან რო ჯერ დროც ისა ცოტა ხანია რომ მუშაობთ, ერთი წელია, მაინც შენი კოლექტივი ცუდი არ არის. იმიტომაც რადგან რო ყველაფრიანად კარგად მუშაობ და ხელს ვაწყობთ ერთმანეთს, ჯერჯერობით მაგასე არ ფიქრობ, რომ ცალკე გადავიდე ან ჩემი ბიზნესი მქონდეს, თორე რა თქმა უნდა სურვილი არის და ჯერ ასე ვიმუშავებთ, კარგად წინ წავალთ, თავარი აქაც წავიდეთ წინ და მერეც იქნება რამე. ძალიან კარგი. როგორ ფიქრობთ, რა ხელშეწყობა გჭირდებათ ამისთვის, რა მხარდა დაჭერა, რომ თქვენ აი როცა უკვე მოისურვებთ წლების შემდეგ საკუთარი ბიზნესი შექმნათ ამ კუთხით? და ფინანსები ალბათ ყველაფრიანად, მანქანებია საჭირო, ნაჭრები. სალონში რაცაც საჭიროა სამკერვალოს. ახლა რეკლამა, რა თქმა უნდა. დიახ. აი თქვენ ამ ასე ვთქვათ, ამ ტექნიკა ახსენეთ, რაც საჭიროა იმისათვის, რომ შეკეროთ ტანისამოსი. ახლა რა ტექნიკა გაქვთ თქვენ თვითონ შეიძინეთ თქვენი სახსრებით, ან თუნდაც ის მასალა ნერითიც კერავთ ტანისამოს, ეს თვითონ მოაქვს მომხმარებელს, თუ თქვენს მასალასაც თავაზობთ? ჩვენ თასაც თავაზობ, ზოგსაც მოაქვთ, ბევრსაც მოაქვთ, იმიტომ რომ მაინც ხალხს აქვს ძველი ნაჭრებიც, ძველი ყველაფერი, მაინც რომ მოაქვთ ხალხს, თორე ჩვენსაც შევთავაზებთ ხოლმე. მე კი უკვე კითხეთ სამომავლო გეგმების შესახებ, მაგრამ აუცილებლად ბოლოსკენ უნდა კითხოთ. ეს თქვენი საქმიანობა უკვე არის შემოსავლის წყარო, თუმცა აი რამდენად მომგებიანია, რამდენად გიღირთ ამ მასალის ყიდვა, ამ ტექნიკის ყიდვა და შემდეგ უკვე არ ვიცი, ასე ვთქვათ, დანაზოგის დარჩენაც ბოლოს, ეს რამდენად მომგებიანია ეს საქმე საერთო ჯამში? შეიძლება მომგებიანი არ იყოს, მაგრამ ქალისთვის რამდენიც არის წყარო, აი მაინც ცუდი არ არის, რა გითხრათ. შეგიძლია რომ ოჯახი ქალი თავის თავზე იზრუნოს. ხაზე ადიხართ დაახლოებით უკვე. Ну, магас ვერ გეტყვით, ეხლა გაჩნია კლიენტის მოსვლაზე და იმაზე, ხო, არასტაბილურია, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რაც არის, ცუდი არ არის, არც ძალიან კმაყოფილი ხართ. საშუალოდ არის, რომ შეგიძლია სახში რაღაცა მიიტანო, ან ხალი ხარ, შენთვის ყველაფერი იყიდო, ან რა ვიცი, რა ბავშვებს რაღაცა როგუ უნდათ, შენ ყიდლობ შენი ფულით. ცოტას გიხარია. მაგდენ. ძალიან კარგი და რაც მთავარია, გარდა მაგ ყველაფრისა, თქვენი სურვილი აისრულეთ ამ ხელობით და ამ საქმიანობით. ძალიან მიხარია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, რომ მალე ეს თქვენი, ასე ვთქვათ, ეს სურვილი თუ ოცნება, ბიზნეს იდეადაც აქციოთ და ამაში ძალიან კარგი იქნება. წარმატებებს გისურვებთ. მე კი ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კერავი სირანუშ ნიკოღუსიანი და ჩვენ სწორედ დღეს ამ ხელობაზე ვსაუბრობდით, თუმცა გეტყვით იმასაც, რომ ჩვენს გადაცემებში აუცილებლად მომდევნო გადაცემებში კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ხელობით დაინტერესებულ ადამიანებსაც გაგაცნებ და ახალგაზრდებს. მადლობა ჩვენ სტუმარს. მე კი გეტყვით, რომ ჩვენს
მომავალ სამშაბათ შევხვდებით ერთმანეთს, ისე რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში 4 საათზე. ამავე დროს გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News.gr. ასე რომ წარმატებულ კვირას გისურვებთ და საუკეთესო სურვილებით გემჯერდებით. ნახვამდის.